Policis mkhridan zalis gadameteba fizikuri angaris soreba 14 maisis dghe rusuli kanonis satsinaagdego aktsiaze dakavebebit daitsqo. Sastikad aris natsemi antisaokupatsio mozraobis khomtsvaneli David Katsarava dakavebulia Lazare Grigoriadisi romosat zaladobis kvali etqoba. Sul jamshi gushin 24 adamiani daakaves. Uqatrebu chava upro detalurad gvetqis dakavebulebisa da dashavebulebis shesakheb is gvertsdeba akhla pirdapir etershi gismet Luka. Yeah, Kushin დაკავებების სერია დაიწყო რუსთაველის გამზირზე, შემოგვიანებით გაგრძელდა უკვე გმირთა მოედანზე და გვიან ღამითაც რამდენიმე ადამიანი დააკავეს კვლავ რუსთაველის გამზირზე, მათ შორის არიან დავით კაცარავა და ცოტა ხნის წინ სალომე ზურაბიშვილის მიერ შეწყალებული ლაზარე გრიგორიადისი. ადვოკატების თქმით, ლაზარე გრიგორიადისი სამართალდამცველების მხრიდან გახდა ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი, როგორც ჩვენთან საუბარში ადვოკატი ამბობს. Man რამდენჯერმე გონებაც კი დაკარგა ფიზიკური ძალადობისას, ასევე სასტიკად ნაცემი არის დავით კაცარავა, რომელსაც გუშინვე გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა ინგოროყვას კლინიკაში. იურისტები მოუწოდებენ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, სამსახურის უფროს, რომ მყისიერ იქნას გამოძიებული პოლიციელთა მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტები. Ormas kilometrji rusebi gvitkanan ak. Da tkuen rusebis damtsvelebat iketsi. Ra kanoz moatseles amatsma kheli. Gadasarivat itsi. Chvenat vinqopeb. Gadasarivat itsi kro. Tkuen rusebis ai bacho. კაცარავა დააკავეს აქციაზე, ჩვენ ნახეთ რომ მას არანაირი დაზიანება არ ჰქონდა, თუმცა შემდეგ ნახეთ დაკავების მერე, როცა ის მოხდა სამანტყოფოში, რა ტიპის დაზიანებები ჰქონდა. კაცარავა დაკავებული იყო და მიყვანილი იყო პოლიციის სამ განყოფილებაში და შემდეგ მოხდა იქიდან მისთვის სასწრაფოს გამოძახება და გადაყვანა სამოქალაქო ტიპის განყოფილებაში. კაცარავას აქვს არაერთი დაზიანება, საკმაოდ ძიმე დაზიანებები, აუცილებელი გახდა მისთვის გადაუდებელი ოპერაციის ჩატარება და ამ ეტაპზე იმყოფება კლინიკაში. ვინ ჩვენ მოვინახულეთ იქიდან, მეტი წილი დაკავებულის არის ნაცემი, აქვს დაზიანებები. დროებითი მოთავსების იზოლატორში ისინი შესახლებული და მიყვანილი არიან უკვე დაზიანებებით. დაკავებულები აცხადებენ, რომ მათზე ფიზიკური ძალადობა მოხდა დაკავების პერიოდში სპეცრაზმის მიერ. მათ შორის არის ერთ-ერთი ლაზარე, რომელიც დაკავებულია ადმინისტრაციული წესით. ჩვენ ნახეთ ყველამ კადრები, რომ ლაზარეს არანაირი ადმინისტრაციული სამართალდარღვევა არ ჩაუდენია და როგორც სხვა უმეტესი მონაწილე ის დაკავებულია, იმიტომ რომ ის იყო აქციაზე და გაბედა და გააპროტესტა და გამოხატა პროტესტი და არ დაემალა ამ ყველაფერს. დაკავების პერიოდში ლაზარეზე მოხდა ფიზიკური ანგარიშწორება. დაახლოებით 9:00 საათი 40-ის განმავლობაში 4ჯერ მცემეს მომოწყალოდ და გამეტებით აი ამ სპეციალისტებმა. სპეციალური ხელთათვანები ეკეთათ მათ, რომელზეც კასტეტის მაგვარი, ანუ გამონაზარდები არის ამ ხელთათვანზე, რომელიც ფაქტობრივად კასტეტის ფუნქციას ატარებს და აი უბრალოდ ასეთი დარტყმებით და ასეთი ხელთათვანებით ხდებოდა ჩემი ოპერაცია. გადაიღეთ სურათები და თავის დამკვეთებს გადაუგზავნეს, ისეს რომ მათი ასე ვთქვათ კერძო ინიციატივა არისო, მომში ხო მათ ვარ დარწმუნებული. ეს იყო შეკვეთილი ეგზეკუცია. რაც შეეხება თვითონ ოპერაციას, ნუ თვალბუდის ძვალი არის ჩამტრეული. ჩამტრეული არის ზედაყბა, ასევე სერიოზული გემატომები მათ თავზე. ტვინი შეერყა საკმაოდ უძიმე ფორმის. ჩატარდა ოპერაცია და ჩამიდგეს პლასტინა აი აქ ამ ნაწილში.
გასული ერთი თვის განმავლობაში რუსული კანონის და მთავრობის საწინააღმდეგო აქციებზე 100-ზე მეტი პირია დაკავებული, მათი უმეტესობა დაკავების პროცესში გახდა ფიზიკური ძალადობის და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი. მიუხედავად ამისა, მამუკა კაციტაძის უწყებას ამ დრომდე არც ერთი სამართალდამცავი გამოკითხვაზეც კი არ დაუბარებია. რაც შეეხება გუშინ დაკავებულ 24 ადამიანს, 21 მათგანის ადგილსამყოფელი უკვე ცნობილია, ისინი გადანაწილებულები არიან დიღმის და ზაჰესის იზოლატორებში, 3 ადამიანის ადგილსამყოფელი კი ამ დრომდე გაურკვეველია. ყველა მათგანი სასამართლო პროცესის შანიშნას მომდევნო 48 საათის განმავლობაში ელოდება. მადლობა ლუკა. ლუკა ტყებუჩავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.